ეს არის თოკის ჩანთა, რომ სადა ტანის ამოსი გავალამაზოთ ამ თავსაბურავებით, ყელსაბამით, ჩანთით. ნახეთ როგორ ეფექტურად გამოიყურება შორიდან ეს ყველაფერი. ასევე განახებთ სხვა ლუქსსაც. ვიმყოფებით ერას მოედანზე და ეს კოლექცია არის ექსკლუზიური, მხოლოდ ჩვენ გვაქვს აქ და მაღაზიებში ჯერ არ შეგვიტანია. ამ ლუქთან ერთად გაჩვენებთ ოთხ ჩანთას. პირველი მოდელი ეს არის. ამ ჩანთების უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ იდება ქუდი და სადარებლად ძალიან მარტივია ქუდების გადაადგილება. ეს ყელსაბამი არის აგატის ქვებით, ჩანთა არის თოკის და ასევე ჩვენი ბრენდის ქუდი გვაქვს წარმოდგენილი. ეს არის ნაჭრის ჩანთა. ამ ჩანთაც იგივე დანიშნულებით ქუდის გადაადგილება ადვილია, ძალიან დიდი მოცულობის არის და აქვს როგორც ხელში დასაჭერი, ასევე გადასაკიდებელიც. ეს არის ტყავის ჩანთა, რომელიც ასეთი არაორდინალური ფორმის არის და ძალიან ლამაზია, მე ძალიან მომწონს. აქედან არის ჩასადები ყველაფრის, შიგნით აქვს პატარა ჯიბე. იმისთან მიუხედავად, რომ ფორმა სხვანაირი აქვს, მაინც ძალიან პრაქტიკული გამოსაყენებელია.